на 180 сантиметри. Зона 77 килограмми. Гадаребули აქვს ერთი ბრძოლა, ერთი მოგება. Спортсмени რუსეთიდან Абдулазиз Юсупови, клуби Ахмади. Абдулазиз Юсупови, წითელი კუთხე. მისი მოძინააღმდეგე. სიმაღლე 184 სანტიმეტრი. 77 კილოგრამი. ჩადარებული აქვს 8 ბრძოლა, 7 გამარჯვება, 1 წაგება. ბატონებო და ქალბატონებო, გთხოვთ მივესალმოთ. იაკო გედენიძე, საქართველო. რიგის ბურთუხეში, იაკო გედენიძე, საქართველო. სპორტსმენები საჭირო. პირველი რაუნდი. Ich bin schlecht, ich bin schlecht, ich bin schlecht.
Thank you.
იწყება გადამწყვეტი მესამე რაუნდი. გამაფხლეო სპორტსმენები. ნურკუთხეში იაგო გედენიძე საქართველო. მეტი. Ასეს აგებს თქოს შეაფასოთ. გამარჯვებულს იაგო გედენიძეს საქართველოს.